გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. საქანელას სპონსორია ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. მოდი ლაიქში გავერთოთ ერთად. გუკა! აბა გუკა, როგორი იყო პირველი დღე სკოლაში? ისე რა. რატო, რა მოხდა? მათემატიკა ვერ გავიგე. რა ვერ გაიგე? აუ რა ვიცი რა, რაღაცას უნდა მივიმატოთ რაღაცა და უნდა მივიღოთ რაღაცა. ციფრები ორი სხვებიო. ვერაფერი ვერ გავიგე რა. კაი რა, გუკა, მათემატიკას რა უნდა? ეგ ხომ ორჯერ ორია. ორჯერ ორი რას ნიშნავს? ხომ, ჯერ ხომ თქვენ არ გასწავლიან გამრავლებას. მაშინ მიმატებას აგიხსნი. აი მაგალითად, ერთს მივუმატოთ ერთი, რამდენია? სამი. რატომ სამი? კარგად დაფიქრდი. მოდი. აი მაგალითად, მე მაქვს ხელში ერთი ვაშლი, შენც გაქვს ხელში ერთი ვაშლი. მე რომ ჩემი ვაშლი მოგცე, რამდენი ვაშლი გექნება? სამი. რატომ სამი? რატომ? იმიტომ რომ ჩანთაში კიდევ ერთი ვაშლი იდგას. აი. კარგი. მაშინ კანფეტებით აგიხსნი. ეგეც ხომ არ გიდევს ჩანთაში? არა. კარგი. ესე იგი, მე მაქვს ხელში ერთი კანფეტი. შენც გაქვს ხელში ერთი კანფეტი. მე რომ ჩემი კანფეტი მოგცე, რამდენი კანფეტი გექნება? სამი. ახლა არ გადამრიო. რა სამი? ჯიბეში კიდევ ერთი კანფეტი მიდევს. კარგი. მაშინ ტოტებით აგიხსნი. დაიცადე, მანახე შენი ჩანთა? ჩანთა? ხო. ახლა შენი ჯიბეები. აი. გასაგებია, ესე იგი, არც ჩანთაში და არც ჯიბეებში არ გიდევს ტოტები, ხო მართალი ვარ? ტოტები? რათ მინდა ტოტები? კარგი, გამომართვე ეს ტოტი და ჩაიდე ჯიბეში. აი. შენ გიდევს ჯიბეში ერთი ტოტი, ხო მართალი ვარ? კი. მეც ჩაგიდებ მეორე ჯოხს ჯიბეში. ახლა მითხარი, რამდენი ტოტი გიდევს ჯიბეში? სამი. რა სამი? რატომ სამი? ერთი ტოტი გატყდა. გუგა, წამოდი სახლში, სხვა რამე ვიმეცადინოთ. რა ჩემი ბრალია, თავისი გატყდა.